მოგესალმებით, ადგა კვირა, დღეს აღამოს 10:30-ი, მე გახლავართ გიორგი დარასელია და აუცილებლად მინდა მოვითხო ყველა ის ადამიანი, ვინც განსაცდელსა შინა ხართ, გაჭირებასა შინა, მარტოობასა შინა და პატიმრები ვინც ხართ, უცხო ეჩნი ყოფი ქართველები მინდა განსაკუთრებით მოვიკითხოთ, ჯარისკაცები მინდა მოვიკითხო, იმიტომ რომ დღეს მამა დავით ლომდარიძე ყავს ადამიანი, რა ვიცი, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ ყოლია და გაგვახარა მისის სტუმრობით და დიდ მადლობას მოგახსენეთ მობზანებისათვის. ძალიან უყვარხართ ადამიანებს, ხალხი მწერდა თქვენ შესახებ და თუ შეიძლება მომავრო, ანუ მე ვიციო თქვენი რეჟიმი ძალიან დატვირთულია და აგრეთვე ადამიანებს ხვდები, ვისაც შეიძლება სულ არ ქონდეს გასახარი, მაგრამ ამიტომ შეიძლება იყვნენ მისი ცხოვრებით, რაღაცა თავს აიძულონ, რომ კარგად იყვნენ. აი როგორ უნდა ვიყოთ კარგად, მიუხედავად იმ სირთულეებისა, ეხა წეღარო ჩამოვთვალე, უცხო ეჩი მყოფები, პატიმრები, ყველა ყავს თითქმის გაჭირებული განსაცდელსა შინა, მარტოობასა შინა. საქართველოში ყველანაირი ადამიანი არის, ჩვენ და სამწუხაროდ დამწუხრებული ადამიანები. როგორ აღარ დავიმწუხრო და როგორ ვიყო ცოტა ბედნიერი და ცოტა უფრო სტიმულით, თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით. საღამშვილობისა, მოგესალმებით. მე სიხარული მინდა გამოხატო ჩემი აქ სტუდიაში დღევანდელი ჩემი ჩაც მადლობთ მოწვევისათვის. რაღაცა ესეთი ტაიმაუტი ავიღე, იმიტომ რომ გება ხომ ხალხ შენ ცხოვრებაში რაღაცა პერიოდი, რომელსაც გარედან უნდა აკვირდე, იცით, თუ შუაგულში ტრიალე ბევრი ხალხს ჩება შენ აქტიურო შენი აქტიურობის გამო და შორიდან ცოტა მშვიდად აკვირდები ყველაფერს და მე მინდა ხაზი გავუსვა და გითხრათ, რომ აი ამ ჩემი შორიდან აკვირდების შენ აღმოჩენა გავაკეთო, რომ თქვენი გადაცემა დაიხვეწა, განვითარდა, ნამდვილად ესეა, თქვენს გადენები თვალყურ ტელევიზიიდან და ნახე, რომ შემოქმედებდა მუშაობ ძალიან კარგად, ფილმები გაგიმრავლდათ, აჩინარსი დაიხვეწა და აქცენტები მკვეთრი. მადლობა უფალს, ესეც არის საჭირო. ახლა რითი უნდა იყოს ბედნიერი კაც და გინდა მოგილოცო დღევანდელი დღე, დღეს ჩემი ეკლესიამ გრიო ხანძთა და ტაოკლაძე და მამების ხსენების დღე აღნიშნა და ეს უდიდესი პერიოდი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, უდიდესი, არ ვიცი, დიდი გიგანტი ჩვენი სულიერი და სამშობლო და სახელმწიფოს მოღვაწე თვითონ გრიგოლი, მამა გრიგოლი ჩვენი, ნუ არ ვიცი, ისეთი პერიოდია, დღეს საფიქრები ძალიან ბევრი ქონდა ქართულ კაცს და ის ვინც ეკლესიური ამაზე ფიქრობს, ამის გარშემო ფიქრობს. საოცარი სიტყვა ახსენეთ, ბედნიერება და ალბათ ადამიანი ყოველთვის მიელტვის ამისაკენ. თავარი რა არის, ვისთვის რა არის ბედნიერება? ხა მარტო ფილოსოფიური თემაა ეს. რელიგიას, რა თქმა უნდა, რელიგია უმაღლესი მწერვალი ადამიანის გონიერებისა, ის მიღწევისა. ამ მთელი სამყარო ნებისმიერ აღმოსავლეთ დასავლეთ ფილოსოფიაში ამის შესახებ ჯერობდნენ და ჯერობენ დღესაც. ეძებს ადამიანი დღესაც, უკვე პირველი ადამიანი ეძებდა, პირველი მამა ჩვენი ადამიანი ეძებდა ბედნიერებას და დავკარგე, დაიკარგა ბედნიერება, ხო? მას მერე ჩვენ რაღაც ყოფიერებას ამ სისტემაში აღმოჩნდით. ვისთვის რა არის ბედნიერება? თქვენთვის რა არის ბედნიერება? ჩემთვის რა არის ბედნიერება? მკითხო შეიძლება ნებისმიერ ადამიანს და მკითხო საკუთარ თავსაც. აი, რითი ვარ მე ბედნიერი და რითი შეიძლება ვიყო? რა რითი ვარ უბედური? რატო ვარ მე დღეს ესე მაგალითად, არა? ხა ერთი სხვა ერთია სხვა ემოციური განწყობა, ხო? ადამიანი ხალხ ხანახან ამინდი მოქმედებს ადამიანზე და ხან კარგ ხასიათზე ხარ ამინდის გამო, ხან არა, ხან გუშინდელი გამოყოლი გაქვს, წინ რაღაც პრობლემა გაქვს. ეს ყოფითი თემაა, მაგრამ ზოგადად ჩემთვის ღერძული და ძირეული არის ისაცაც თავისი ხარისხობრივი მოცემულობით უფრო მეტია, ვიდრე დღევანდელობა და ყოფიერება. ეს არის მარადიულობა. რა არის ჩემთვის მარადიული და ვეძებ ხარ? რა არის ჩემთვის მარადიული, რომელიც ჩემი ბინერების მუდმივი წყარო იქნება? ეს ერთი უბრო დიდება უფალს, რომ ეღმერთს დაუკავშირდი. ამაზე დიდი ბედნიერები განცდა მე არ არსებობს და მქონია. მე როცა გიხარია, როცა შენ სამშობლოს სამსახურში ხარ და შენი მოღვაწეობა უკავშირდება შენ სამშობლოს განვითარებას, შენ სამშობლოს ბედნიერებას. წერ რაღაცას, რომელიც ისტორიულად გაჟღერდება ისტორიაში. არ დღევანდელობა შეიძლება არ საფასებდეს ამას, მაგრამ შენი შინაგანი წმენა გაძლევს იმ ძალას, რომ ეს დღეს ვერ აფასებს, მაგრამ ხვალე სჭირდება. თელი მოღვაწეობა, აი თუნდაც გრიგოლი ხანძთელიც ამასთან იყო დაკავშირებული ყველაფერი, ერთი ეკლესიის განვითარება, მართლა ამ საოცარი უდაბნოს სული უდამოს აყვავება ტაოკლარჯეთისა, მერე მისი დაკავშირება მის სულიერ შვილთან, აშოტთან და იწყება ორი საწყისის ერთად შერწყმა ერთ იდეაში ქვეყნის განვითარებისა და რასაოცარ იდეა ჰქონდათ ბაგრატოვანებს, როცა ესენი ხელისუფლებაში მოვიდნენ და ეს ახალი დინასტია იწყება სწორედ აშოტიდან, ხო? ეს არის ყოფად არვისამონებად, ყოფად არვისამსახურად თვინი ღვთისა დამბადებლის. და ეს იდეა აიტაცა ქართველმა კაცმა, გაიხადა მთელი ცხოვრების იდეა. ეს იდეა იყო ოჯახში. ეს იდეა იყო პიროვნულად მისი მოქმედების მოღვაწეობის იდეა და სტიმულატორი. შემდგომში ეს ყველაფერი მოიყარა საერთო ხელისუფლებაში და ეს იდეა აკურთხა სწორედ გრიგოლ ხანძთელმა და მივიღეთ ეს საოცარი ერთობა სახელმწიფოსი და საერთო ხელისუფლებისა და რა შედეგი მივიღეთ? ისე ლამაზად განვითარდა შემდგომში ყველაფერი. და ფუნდამენტი ჩაშენდა, რა თქმა უნდა, დიდი მოწამე პირველ ჩვენ გვიგნოსანი ამ დინასტიიდან აშოტი.
რა რა იყო მისი იდეა ქვეყნის განვითარება იყო და წამოდა და ჯერ დამიდი ეს იდეა იყო სწორი ეს იდეა გადაყომთავრობებს ყოფა და არ ვისამონებად ყოფა და არ ვისამსახურად თუ ნიხტისა დამოდებლისა და მეფე ხმლით და ბერობა თავისი ლოცვით შეიქმნა ქვეყანა სახელმწიფო რომელმაც დააგვირგვინა კიდევაც ქართული და რენესანსი თამარის დროს მანამდე კიდე ომები არაბობასთან 4 წლიანი ბატონობა არაბობისა თბილისში უამრავი ტკივილიანი პროცესი ტყული მართლისა და როგორც შიდობიანი შეკრება ერთად ქართულთა მიწებისა. ისე ინება უფალმა აი ამ ყველაფრის ამო დიდი მოღვაწეობის გამო სარვეხის და საეკლესიო ხელისუფლებისა რომ ქვეყანა გაერთიანდა და მივიღეთ ერთიან საქართველოს რომელსაც სათავეში ბაგრატ მესამე ჩაუდგა. და გრიგორი ეუბნება აშოტს რომ მეფე არ გახსოვდეს და დაგავიწყლოს რომ შენი მეომრების წინ ჩემი უხილავი მეომრების წინ განწყობილი არიანო. ორივესთვის მე ვთვლიო სამშობლო უფლის სამსახური და სამშობლო სამსახური იყო ბედნიერების წყარო, მოდმივი წყარო ბედნიერებისა. ეს როგორც ღირებულებათა ვერტიკალში ეს თავარი რჩება და არა მოდი ვთქვა ადამიანური ბედნიერება. რა არის ადამიანური ბედნიერება? ერთი რომ მოდი ვთქვა ის რასაც თქვენ შრომის ღვაწლს, თქვენს ნაღვაც, თქვენს მოკლებას ამ ყველაფერს, ამ დანახარჯ ფინანსურ დანახარჯები იქნება თუ ინტელექტუალურ დანახარჯები იქნება, ყველაფერი დაგიფასებს, ვიღოთ და მადლობას გეტყვის. ესეც ბედნიერება, ეს მოტივაციას გიჩას, ადამიანურად გიჩას მოტივაციას. ხო, ადამიან, ხო, ეს სტიმულს ჭირდება ადამიანს ეს ხანდახან, იცი? ეს ალბათ ყველას ჭირდება, შეუძლებელია. ხლა მოდი თქვა, პატრიარქს ჭირდება ეს ყველა, მადლობთ თქვენ უწმინეს ეონებიან. ხო, ამრავი სასკაულ წელი მიდის მასთანაც, მაგრამ ჩვენ ეკლესიაში მივდივართ, გდევართ პატრიარქის ეს დიდი ყველა დიდი მადლობა ეს არის. მისი ნაშრომის ნაღვათი ჩადო აღმოცენა ჯეჯილად. ერთი 2-3 მარცვლიდან პატიმა დათესა და აღმოცენდა ჯეჯილი. უყურეთ პატრიარქი ამას და როცა შენ შრომის ნაყოფს ხედავ, ეს უდიდესი მადლიერ ბედნიერება შენში და ხედავ, ნუ დაგიფასდა ეს, ხალხი გიფასებს, უფალი გი. არგე, პირადი მადლობა შენ და ეს არა, ეს ადამიანურია. აი ესაც შენ ხედავ. ახლა ვიცი შეიძლება ხა თუ უფლის სამსახური და სამშობლო სამსახურზე ვლაპარაკობ ახლა ჩვენ, ხო? ოჯახი მოდი ცაკე დავაყრო ჩვენ პირველი ბედნიერების საკეთო. უმადორია სამშობლო სამსახური. არც ეს დიდ მოღვაწეს არ დაფასებია სამშობლო სამსახური. ეს ვინც თავისთავად თვლის, რომ სახელმწიფო სამსახური შედის, მან ეს უნდა იცოდეს, რომ არავინ ძექსა დაუდო, არავინ ტასა დაუკრა, პირიქით შეიძლება ქვები ჩაქოლონ, ლანძღოთ, ხო ხედავთ რა ხდება ჩვენს გარშემო, ხო? კაცი, რომელმაც ფელი ეპოქა შექმნა სულიერი აღორძინებისა, მას როგორ ექცევა მისივე უბეში გაზრდილები, ხო? ჩვენ როგორ გუშტკენ, მოდი სხვა რა, მარტო ერთი და ორი ხო არ არის კაცო, ერთ ჩვენი დამოკიდებულება ერთმანეთს მიმართ, ხელისუფლების დამოკიდებულება ერთმანეთს მიმართ. ეს ხო მისი ყველა მისი შვილები არიან, მისიას ყველაფერი და გული ტკივა ყველაფერის ამისათვის. და მაგრამ ხედავს ქვეყანა ეკლესია აღმოცენდა, სულიერება გაიზარდა. ხედავს რა თქმა უნდა ტკივილებსაც აცარ ეკლესიაში, მაგრამ ეს არის მისი მუდმივი მადლიერების ღვთისამი მადლიერების მოტივატორი და ეს დიდი პიროვნებების დიდი ადამიანების ხვედრია. ეხლა რა შეეხება ჩვენ პირად და ჩვენ პირადს, პატრიარქმა იცის რომ ჩვენ ჭირდება, უფალმაც იცის რომ ჭირდება ეს ყველაფერი ამ ყოფილი ცხოვრებისად, იმიტომ გვეუბნება ხოლმე რომ იხარეთ ორ თავს ოფესაშინა აქაც და იქაც, მაგრამ ეს უკვე ღვთისნებით ხდება, ვიღაცას ტკივილიანი ცხოვრება ერგო, ვიღაცას ეკლიანი გვირგვინი ერგო, ვიღაცას შეიძლება მშვიდად ერგო. ვის რა ტვირთვა შეუძლია ამ ტკივილიანებისა? დიდებს დიდი ტვირთი აქვთ, დიდებს მძიმე ჯვარი აქვთ. ჩვენ რიგითებს მე ჩვენ ყველა ვლაპარაკობ, ვისაც ჩვენთვისაც ამ წუთიერი ცხოვრება სიტყვებაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა შეიძლება სუბუქი აბა ჩვენი ჯვარი და ვიღაცა სიამონი, ვიღაცა ოჯახით, ვიღაცა შვილებით, ვიღაცა წარმატებითაც აქვს და ყველაფერი, ვიღაცა აქაც ხედავენ რა თქმა უნდა არიან ადამიანები, ეხლა ცრიერენ დაფასებულები ყველაფერში ამისათვის, მაგრამ მოლოდინი იმისა რომ მე ამას ახლა გავაკეთებ ჩემს სამშობლოში, მე თქვენ ტაში დამიგარეთ, მე თქვენ ძეგლი დამიდგინ და აუცილებლად დამასვენებ თათვინე პანთეონზე, ეს უკვე აღარ არის სამშობლო სამსახური, ეს ანგარები დამოკიდებულება სამშობლოს მიმართ. და დღეს დღევანდელი სახარება გამახსენდა ახლა, თ სიყვარულზე ლაპარაკი და გვასწავლის უფალი რა არის ჭეშმარიტი სიყვარული, როგორია ჭეშმარიტი სიყვარული. სიყვარული პირველი საფეხო ქრისტიანის აზომის არის ის რომ შეიყვარო მოყვა შენ თვითონ თავი შენი. აქედან იზომება შენი ქრისტიანული სიყვარული. არა ზოგად ადამიანური, არა. არის ჰუმანისტური ამ ლიბერალური საზოგადოების, არამედ შენ შეიყვარო, ისე როგორ შენ თავი გიყვარს, იმას ნუ დააკლებ შენ და მე რა თქმა უნდა არის უმეტეს სიყვარული არავის აქვს, რომ დადო სულითვის მოყვას და თვითონთვის და ტრი სიყვარული უკვე სასწაულია. აი ესეთია ცხოვრება. ვინც ღრმა და სიღრმით იაზრებს ამას, ვინც სიმაღლიდან მოდის, ეს არის უფალი სამშობლო ადამიანი, ეს ხემძღოლოს ამისათვის. დიდი ადამიანები მზად არის, დიდი დარტყმებისთვისაც უნდა იყოს მზად,
რაც დიდ საქმესაც აკეთებ შენ, და ჩვენ ხედავთ ამას ჩვენ თვალწინ ახლა. რაც ახლა აი ჩვენ სუახლასი პერიოდი რაც ხდება ჩვენს გარშემო და ხანახან ადამიანებს სახელმწიფო მოღვაწეობაც კი არ უფასდება. პირით ხანახან შეუტრიალე მე ხო ეს რატო გააკეთე ეს? ეს არ უნდა გაგეკეთებინა იმ და აი ესეთი ესეთია, მაგრამ ის ადამიანმა რომ შეგნებოდა ეს გააკეთა, მადლობს უფას ამისათვის. ჩვენ ისიც კი ვიცით რომ ღვთისმეტყველები ამბობენ რომ თუ შენ რაღაცა სიკეთე გააკეთე და შენ ამის მე არ გევნორა, ესე უფალმა არ შეუწირია შენ შენ გაკეთებული და ადამიანი ისეც უნდა მიიღოს გააკეთე სიკეთე. და თუ შენ მას შეგნებით აკეთებ, არა შენი საკუთარი პატიმოყარებისათვის, არამედ ზოგადად ქვეყანას ეწირება ესა. მაშინ ის იქიდან რა წამოვა შენს მიმართ? ქვას გესვლიან თუ ტაჟ დაგიკრამ, შენ პრინციპული მნიშვნელობა აღარ აქვს. მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს, დიახ. და ემოციების მართვა, მამა, იმიტომ რომ ადამიანებზე აისახა, ძალიან მაგრა აისახა ის, რომ აი გაჭირვება აისახა, ღიმილი დაკარგეს ადამიანებმა, ადამიანებმა დაკარგეს სტიმული დაკარგეს, იმიტომ რომ არა მარტო მატერიალური წახალისება მოსდევს იმ ყველაფერს, ასაც შეიძლება გაკეთება გინდა, უბრალოდ აი აზრი არა აქვს შენ განაკეთებს, აი მართლა თქვენი თქმის არ იყოს, რომ იქიდან ტალახი მოდის და ფიქრობ რომ ტალახი კი არა, უბრალოდ გავჩერდები რა, რომ საერთოდ, იმიტომ რომ ადამიანის მაინც ეშინიათ ამ ყველაფერს, მამო, იმიტომ რომ რაღაცას გამოწვევასავით, რაღაცას გააკეთებ და შემდეგ იქიდან მოდის უარყოფითი და ის და ის დაიღალენ ხალხი. ეხლა რო უყურებენ, აი თქვენ რომ ამბობთ პატრიარქზე, ხო? იმას რო უყურებენ პატრიარქი, რომელიც მართლა არავის არაფერს არ უშავებს და იმ იქით გაგვიკეთა ყველაფერი, წარმოიდგინე და აი ამ ხელაზე წოლა მედის ამ ეკლესიის მიმართ, იმ სასულიერო პირების მიმართ, ხო? მე უბრალო ადამიანი ადგება და ფიქრობს, რომ რატო გავაკეთო, აგი ამ ხელა ხალხს არ უფასებენ, ხო? და რა დღეში ყავთ ეხა? მე რატო იმას ვქნა და ადამიანმა მოიწინა. აი ეს მართვა როგორ უნდა შეგვეძლო ჩვენი ემოციების, იმიტომ რომ ეს გარდაუვალია. მოწენა არის გარდაუვალი, იმიტომ რომ ჩვენ სამოთხეში არ ვართ გესმის. მაგრამ ხან არ გესმის, იმიტომ რომ რაღაცა სიხარულით გინდა რა, იმიტომ რომ ვიღაცას ხედავ გარეგანა თუ რაღაცა ხარობს და შენც გინდა რომ გაიხარო, ხო? და მეც საკეთებ შეიძლება, მაგრამ ის ვიღაც არაკეთებს მაგდეს, მაგრამ მაინც გახარებულია. აი ამ შემთხვევაში როგორ ვიყოთ აი ამ ცირედით სიტყვაზე, ხო ხდები? დიახ. ხო მესმის, ახლა რაღაც მომიწია ამ დღეებში სიარული ამ საქართველოს დასავლეთში, აღმოსავლეთში და გამახსენდა ჩაოლებული შრომელი გლეხი, რომელიც მუშაობს. მუშაობს ახლა, მუშაობს, შრომობს, ძალიან ძიმე შრომით შრომობს, დღე-დღამის სამუშაოა, ზამთარში გაზაფხულის ემზადება, გაზაფხულზე უკვე მოსავალით ემზადება, ძალიან რთულია და მოიყვანა მოსავალი და მოიიღო ეს მოსავალი და ხედავ ამ ყუთები დაალაგებული, რაღაც პირამიდა აწყობილი ამ მოყანე პროდუქციაც, ეს ხილია თუ ბოსტნეულია და ელოდება მყიდველს. და იცით, აი არ არის მყიდველი, იმიტომ რომ ბაზარი უცნაურად რეგულირდება, მეკითხები, რატო ვერ ყიდი? იმიტომ მეუბნება რომ იქ კონკურენცია, კონკურენტორები არა ვარ, შემოტანილი პროდუქცია უფრო დაბალ ფასში იყიდება და მე ამას, ნუ აიყობა ეს ეკონომიკა რაღაც ისეთი არასწორად დაწყობილი, რომ რაღაც შემოტანილი საი რაღაც სამი საზღურის იქიდან შემოტანილი რაღაცა უფრო იაფერი გოჭდება, წარმოუდგენელი, მაგრამ გლეხს შრომელს ეს ჭირდება სტიმულატორი. თორე მეორე წელს იყოს შაშანს ვიმუშავე, შაშანსიანს ვიმუშავე და ვერ მოვიყვან რა აზრი აქვს მოყვანას, ესე ჩემთვის უმეტეს ესეც მეყვება. აი ეს უკვე აი აქ დგება საკითხი, რომ გლეხი თავისას აკეთებს. ანუ შრომობს, მოყავს, მიწაზე წვალობს და მოიწვია პროდუქცია. ის მოწეული პროდუქცია უკვე ხელისუფლების პრეროგატივაში უნდა გადადიოდეს, მან უზრუნველ ყოს ამ პროდუქტის ისეთი ფორმით მიიღება, მიტანა ბაზრამდე, გაყიდვა მისი, რომ გლეხს ეს ფულადი სახე დააბრუნოს. ნუ გლეხს სხვა შემოსავალი არ აქვს. გარდა ბოსტნეულია, იქ რომ ფულად აქციოს, მე ისე ჩადოს. ხო, ესეთ აი ეს სტიმულატორია, ეს ახლა რა თქმა უნდა ჭირდება ყველასა. ხელოვნასაც ჭირდება სტიმულატორი. ახლა პირობიდან უყურებ რა თქვენ ფილმებს ახლა. არ ვიცი როდის დააფასებენ, ხო, როდის დააფასებენ ახლა. წალიპალი იკითხავს, ხო. საოცარი კადრები ესეთი გაგათბოს, რაღაცა შეგაყვარებს აკავურებას, ხო. ამ ფილმების იდეაც ხო ეს არის. გააცნოს თავის ხალხს, ის ხალხი, ვინც ფუტკრებით მათთან შრომობენ და ზუზუნებენ და ამ ხელას კაში აგროვებენ, ამ სულიერ თავს, ხო? სულიერ თავს აგროვებენ და არ ვიცი, შეიძლება არ ვიცი თქვენ როგორ გაცნობთ, მაგრამ როგორ არის თქვენი ამ შემთხვევაში უკიგება, მაგრამ შეიძლება მართლაც ჯერ არ ჩანს ეს ფილმები, მაგრამ შეიძლება ამის გამო მე ვიცნობ რა გიორგის, ეხლა ამის გამო ხელები არ ჩამოუ არ ჩამოუჭე პირიქით, მაგრამ ხო უფრო მეტს გააკეთე. აქვს თუ შეიძლება. ესე ვარ, ხო მე ვიცნობ შენ, შენთვის სტიმულატორია ამ ფილმებზეა საუბარი, ჩემს უკარო გადის, დიახ. შენთვის შემოქმედება მთავარი, შენთვის იზდია მთავარი, რომ მიიტანო მოსახლეობა საჩვენო, რომ იმ ხალხის გადა ვიზეთ გაუთავებელ ჯიპებზე ლაპარაკი და ღლებზე ლაპარაკი, უკან არის ხალხი, ვინც არაფერი არა აქვს აბსოლუტა თავისთვის,
არაფერს იტოვებენ, იმიტომ რომ ბერმო მოღვაწეობაში არიან, დახეული ტანსაცმელი, დაძოლებული რაღაცები, იქ უდიდეს მარხვაში და შეიძლება იქიდან მიასერიც არ შეჭამონ, იმიტომ რომ არ ჭირდება და მარხვაში არიან. თან მომო, ამათ ხო არ უფასებენ და რაღაცეთ ამათაც ეხმარები, რომ ანუ არ უფასდება თანსასულ ევროპის რეალურად. არ დაუფასდათ, იმიტომ რომ აი ამ მივხედოთ ამ ყველაფერზე ლანძღვის და ცუდისმეც არაფერს არიღებენ და მაგიტომ ხა მე თუ ლაპარაკობ იმაზე რომ რატო არაფასობს, რომ მეც ხომ უნდა ვიყო ვიღაც რაღაც დაფასებელი. კი შემოსახო. ამიტომაც ვამობრომ ეს ახლა ეს კადრები შეიძლება ახლა არა, მაგრამ 50 წლის მე პირველად ლაპარაკობ ვიღაცამ თქოს ამ კაცს რამდენი უმუშავია, რამდენი ფუტკარები უშრომია და რამე გაუკეთებია. შეიძლება ახლა აფასდება ყველაფერს, მაგრამ მართლა დიდი დოკუმენტური მასალა იქნება ეს, ამისთვის მე ხი ვიცი შენი ფილმები სულ ყველა მაგს ნახე. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, ხო? ეს ისტორიული, ჩვენ ქართლებს არ მიყვასხმა მე ხანდა ისტორიულ მასალებს დადება და შენახვა. ჩვენ თუ თქვა, ხო, ესეც ხო იცის, ყველა სამყარო ჩვენია, ჩვენია და გამოდი ძრო ხანდახა მე თუნდაც შენი არა, თუ დოკუმენტები არ მოიძიე, ბატონო ჩემო, მათო შენი ძახილო ჩემია, ჩემია, ეს არ არის საკმარი, თუნდა აჩვენო ვიღაცას, მოუხაზო ეს ესეთი აი ჩემია, აი შენია გადი, ჩემია გადი, თორე ა მე ვიღაცები სხვა რაღაცებს აფრიალებენ და ხო და მე გამოდის, რომ შენი არ ყოფილი, ესაც შენი, შენი ყოფილი მუდმივად. დავით გარეჯი გამახსენა მაგალითად. ხო, ხო, დავით გარეჯი, ხო, რა თქმა უნდა, ეს კლასიკური მაგალითია, ხა დავით გარეჯი რაღაცა სხვაებზე კაცო, სხვა რაღაცებზე. თუნდაც მოდი რა გინდა რუსთავის ჩოტა რუსთავის ჩემულობენ და 1000 ანბათ ჩემულობენ 1000 რაღაცას, ხო? იმიტომ დოკუმენტო მასალა არ არის და ჩვენ გიჭის ხოლმე ეს ახლა. აი ჩემ ავღანეთში რომ მამები მიდიან ახლა უკვე რამდენიმე წლის მისია, ხო, დავიწოდ 2004-დან ერაყიდან და ავღანეთში გრძელდება ყველაფერი ეს და მეორე მომენტს რომ ყველა მოძღვას დავალებული აქვს რომ შექმნას პატარა მატიანე ფოტო დოკუმენტის სახით, ეგა თავისი სკეჩების სახით ჩანახატები გააკეთო, ნახონ ჩანაწერები, რომ მე ეს ყველაფერი უნდა დაიდოს და ეს დიდი მასალა რომელიც ისტორიულ დოკუმენტად დაიდება, დიდი მასალა და დამთავრდება ეს მისია, რა თქმა უნდა, მაშინ დაიდება, ყველას შეიკრიბება და გამოვერთი ციგნი რა ქვია შენს ფილმებს თავდადებული მოძღვარი, ხო, ხო, აი რა აი მართლა თავდადებული არა, ამ მატიანე შეემატება ეს მოძღვრები თავდადებული წავიდნენ მართლა იქ და დიდ ხანს იყვაზენ, იყვაცეს ის ნაწილი ჩვენი ომებში მონაწილეობდნენ და აქაც თავის თავად ამხელა მნიშვნელობა ყველაფერს ამას. კარგია, ძალიან კარგია. Ну, თქვენთვის ვამბობე, ხელოვანისათვის სტიმულატორი ყო არის, შინაგანი წვა, შინაგანი მოთხოვნა. ეხლა გლეხზე მატომაზე არ მიფიქრია მე, რომ გეხი გაყიდის პამიდო და ეს არის მისი მოტივატორი. ის, ახლა ჩვენ ლაპარაკობთ 500 ჯიში ვაზისა, უამრავი ქართული ჯიში, უამრავი ის რაღაცებს, ახლა ჩვენ დღეს არა მატერიალურ კულტურას ქმნის, არა მატერიალურ კულტურას ქმნის. ეს გლეხი შექმნილია, აბა სად იყო ახლა სელექცია, ხორბლის გამოყვანის უამრავი ჯიშები, ქართული ჯიშებია, იგივე ყურდენ ჯიშებია, ხო? ეს ქართული გლეხის გენიალურობის ნიშანი და მამატყველებელია. ხო, უამრავი გლეხური მრეწველობის ჩაცმულობები, ქარგულობები, როგორ აღორძინდა, ხო, ხა პატრიარქის ხელში. ეს ყველაფერი შინაგანი წის, ხელოვანის ნიშანი. ქართული კაცი ყოველთვის იყო შინაგანი, ხელოვანი, აკეთებდა ამას. ეხლა მეტი საშუალებებია, ვიღაცა ყალმით, ვიღაცა ყალმით, ვიღაცა პოეტურ სიტყვით, ჩვენი ქორეოგრაფია, ჩვენი სიმღერა. ეს ყველაფერი შინაგანი ხელოვნები. აი აქ უნდა ავიდეს ეს ყველაფერი. რომ შინაგანი არ გასვენებდეს. ეს უნდა შეიძინო. მარტო ის კი არა, თუ მარტო მატერიალზე მიქნები დამოკიდებული, არა მაშინ ვიტყვით, ვიცით რა, რომ ხო მე ორი პამინორის მეყობა, რა თქმა უნდა 10. ანუ არც ფულია სტიმულატორი, ქართულიკაც თვა სხვა რამე ჭირდება. აი შემოგმედებინე შინაგანი თვა ჭირდება. რომ არ შეიძლება იყოს უსაქმოდ, უნდა მუშაობდე, უნდა აკეთებდე მაგას, მაგრამ ჭირდება კიდევ ვიძახი, რომ ის მისი შრომის ნაკობი რეალიზებული იყოს, რომ მეორე წელს მიეცეს საშუალება. შენ ხარ, როცა რო არ ქონდეს კამერა, რო არ ქონდეს რაღაცა ის კომპაქტ დისკები და ასე შემდეგ, მეხსიერების ბარათები, ვერც გაკეთებოდა ყველაფერი ეს. ხა, კიდევ ვიძახი, რაც შეეხება სულიერ კონტექსტს, ყველაფერი სამისა, სულიერ კონტექსტი მორწმუნისათვის მუდმივად არსებობს. ივილიან სიხარულიანი ღმერთთან ურთიერთობისა შენი შინაგანი მდგომარეობისა ეს არის ძალიან შემოგმედებითი მეცნიერული სამხედრო პროცესი. შენ თავთან მუშაობ, შენ სულზე მუშაობ, ხედავ რომ თუ თან ლოცვა ისეთია რომ ყოველთვის შეიძლება თუნდა ჯვარზე გაგაკრან და შენი ლოცვა ჭირდება შენ ქვეყანას. შენი თხოვნა, შენი უფრთო ურთიერთობა, არა მო შენ კი არ ჭირდება, ქვეყანას ჭირდება ყველაზე მეტად და ესეც შემადგენელია შენი ამ ურთიერთობისა. შენი პირადი ურთიერთობა უფრთან, ესეც კიდე სტატუსი შენი პერსონალურია და რა ვიცი, მე მგონი ადამიანი უნდა შეძლოს რომ მუდმივად ქონდეს შინაგანი мотиваცია, იპოვოს შინაგანი мотиваცია იმ არადიულ წიაღებში, რასაც ქვია უფალი, ქვეყნის სამსახური და ოჯახის სამსახური და იცი რა არის კიდე წინა პართან ჩვენ მადლობაღონ სამხედრო ისტორია გვაქვს. მუდმივად გძნობ შენ საკუთარ თავში, ჩემ მესხ წინა პართ, რომელიც მუდმივად მეუბნება რომ შენ ჩემი გვარისა ხარ. შენ არა გაკუფლება რომ დათმო პოზიციები იმ საკითხებში ლაპარაკობ სადაც არის
ქვეყნის, სადაც არის უფლისამსახური, სადაც არის შენი სამშობლოს შეჩექმული ხელოვნებით იქნება თუ სხვა რამ, და თითოეული ქვა ჩემი ქვეყნისა მიყვარა ჩემთვის სტიმულატორია კიდევ. დიახ და მამო თუ შეიძლება შევეხები მაშინ აი პირველი გულის ტკენის ამბავში იმას რომ აი ასაკოვან ადამიანებს მამო წეღან თქვენ ახსენეთ კიდევაც რომ აი სიტყვაზე პატრიარქი ეხა ჩემ ასაკზე მე ჯერ კიდე წინ მაქვს კიდე რაღაცები და ალბათ დრო დააფასებს ყველაფერს და თქვენთანაც და ასე შემდეგ ეხა ჩვენ ახალგაზრდები ვართ მაგრამ აი ასაკოვან ადამიანებს მამო თუნდაც ოჯახში იმის იქით აი ოჯახში მაინც რო იყოს სტიმული სიტყვაზე ის პატივისცემა რაც გეკუთვნის იმის მიათედი მაინც იმიტომ რომ შე შემთხვევაში ჩვენ რა ხდება და მე რას ხედავ ხოლმე და რას ვამჩნევ შე შემთხვევაში და ეკლესიაში რატომაც არიან ეს ასაკოვანი ადამიანები უმეტესობა მოსულნი რომ შეიძლება ბევრმა ოჯახში დამფასებელი ვერ ნახა მისი. აი, ბევრ წამოდი მთელი ცხოვრება ცხოვრობ იმისათვის, რომ შენი შვილის ძალი თუ ვინც არის, ხო, მათთვის გააკეთო რაღაცა შექმნა, კომფორტი, კაი ცხოვრება და შემდეგ ესენი ამას ვერ ხედავენ. თითქოს ამათ ეკუთვნოდათ, ამათ გამოიცხორე, ამათ გამოიშრომე და გამოიხედე და მადლობელი არავინ. კი, შენ ამათ გამოიცხორე, შენ მადლობა კი არგინა. უბრალოდ რომ უარყოფითი არ მიიღო კიდე ამის იქით. იმიტომ რომ აი შეიძლება აი წარმოიდგინეთ მამაო როგორია რომ ადამიანები შრომობენ და აი ნებისმიერ ამბავში მე არ ვიცი ეხა როგორ არ უნდა გიყვარდეს ეხა შენი მეუღლე რო სადღაც ოჯახში შეხვიდე და მის დედას პატივი არცე. ანუ ესე იგი შენ მეუღლე არ გიყვარს ხო როცა შედიხარ და ისა რა ქვია დედამთილი არის ცუდი. ანუ თუ მაშინ შენი მეუღლეც ცუდია ხო? ანუ თუ აქედან დაიწყებ. ანუ ჩვენთან ოჯახებში უკვე შეიჭრა ისო დაუფასებლობა და სხვას ვის რა უნდა მოთხოვო? აი სახლიდან გამწარებულიო გახვალო, შენები არ გაფასებენ. ვიღაცა ეხა ტრანსპორტში რო არ დაგაფასებს, ხო? ვერ მოთხო, იმიტომ რომ მოგიბრუნდება და გეტყვი, შენ შენიანები აქცენ ბიძი აპატის, მე რას მთხო, ხო? ამ შემთხვევაში მამო, ეს ჩვენთანაც არის, შიგნითაც. აი თქვენ რო თქვით, უბეში გველიო, ხო? აი პატრიარქის, აი შეიძლება პატრიარქმა გაგზარდა, მაგრამ შენ ძალიან ცუდად მოიქეცი მერე, ხო? ეკლესიაშივე. ხო, ის სასულიერო პირები, ვინც ცუდად იქცევიან. აი ესეთი პატარა ოჯახებშიც არის, იმიტომ რომ ოჯახიც პატარა ეკლესიაა, ხო? აი ამ შემთხვევაში მამო, აი როგორ დავიწყოთ იმით, რომ აუცილებელი არა, ეხლა მე мама დავითი რომ მიყვარს, ეხლა თქვენ მეუღლეს მამო ძალიან დიდ პატივს, იმიტომ რომ თქვენი ოჯახია და თქვენ მიყვარხართ. ჯერ ის ეს კაი ადამიანია იმის იქით, მაგრამ როგორ შეიძლება მამო, ხო ხდებით ეხლა ის გძულდეს, მაგრამ იმის შვილის ის იყო რა ქვია, თანამგზავრი. ან პირიქით შეიძლება რაღაცა შენ მაშულა მოიყვანოს ძალი და შენ იყო ცუდი რაღაცა ხო სიტყვაზე. Ну არ ვიცი ეს პირიქითაც არის, ასეც არის და ისეც არის ხო, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ასაკოვანი ადამიანი არ ფასდება. აი თქვათ, აი ჩვენი ცოდო არა, აი რისთვისაც საქართველოს ისჯება. უფროსებს საერთოდ პატივს პედაგოგიდან მოყოლებული არავის დაფასებული არ არის. დიახ. დიახ, სამწუხაროდ ეს ძალიან მრავალშრიანი პრობლემა წარმოიჭრა ხა თქვენ მხრიდან ეს ყველაფერი. ეს ძალიან სერიოზული გასაანალიზებელია, დასკვნები გასაკეთებელია. თუმცა კიდევ ისაა ყველაფერი ძალიან მარტივად მარტივია, რომ პატივი უნდაც, რომ ვიღაცა თუ გიყვარს. მარტივად მოგვარდება თუ ჩვენ ოჯახს შევიმეცნებ, შევისწავლით იმ სწავლებსაც ქრისტიანულ სწავლებს ყოლა ოჯახის შესახებ. როცა ახალგაზრდა კაცი და ქალი ერთად აპირებს ოჯახის შექმნას, მან უკვე უნდა იცოდეს რა არის ოჯახის ფუნდამენტალური, რა არის მთავარი, ვის წიწიკნებები ეს ოჯახი, როგორია ოჯახის იდეა, რა ურთიერთობები უნდა იყოს. ამას ქრისტიანს თუ ჩვენ და ეკლესიაში არ ამარტო დავდივით, არამედ წავდით ეკლესიაში და ეს არის სწორი იდეა, ეკლესიაში, აი სასმა ვისწავლეთ ეკლესიაში. აი მაშინ იქ მოძღვართან ურთიერთობის, სახარებიდან ურთიერთობის შენ თუ გაინტერესებს ეს თემა, უამრავი ლიტერატურა არსებობს ამის შესახებ, როგორ უნდა იყოს ოჯახი და ყველაზე საუკეთესო აი თანამედროვე თვალთახედვითაც ძალიან ლამაზი და ძალიან საინტერესოა. უთე პატივისცემით თემები როგორ არის, რა არის იდეა ქალისა, რა არის დეკაცსა, მათი თანამშრომლობის იდეა რა შეიძლება მდგომარეობდეს, შედეგი როგორ უნდა იქნას მიღწეული, იმიტომ რომ მარტო ის კი არის შენი ქმედება, თავზე ხელი უსვარ ბავშვს და ამით რაღაც, არა, შენი ბამდე გააფუჭო კიდევაც. როგორ უნდა დაბალანსდეს ეს შენი სიყვარული და ურთიერთობის თემა, აღზრდის თემა რა უნდა იყოს, რა უნდა ჩაიდოს იქ, სად არის ღვთისმადლი როგორ მოიზიდება. ხება, როცა დავიწყებ იქნა ოპეროს ყოვლისა რომ არიციან ბავშვებმა რა არის იდეა კაცი და ქალისა და ცხოვრებისა რომ ურთიერთცხოვრებაა მთავარი ამ შემთხვევაში და არა რაღაცა სხვა ან ფიზიოლოგიური ან ფიზიკური საკითხები ან საჩვენ ამობრიცე მარტო ძნელია და მოდი ორი ვიქნებით ეს არა ხო არიციან ამის შესახებ გადაწყდეს ერთი ადამიანი რომ მეორე ადამიანს ურთიერთცხოვრებას და აიწყებს სპონტანულად რაღაცა მე ირკვევა ამკვევა მტკივილიან დარკვევა რაღაცას მე ირღვევა ეს მე გავიღარით მე ირღვევა ჩვენ ხო ხედავთ ჩვენ თვალს იხდება ყველაფერს იმიტომ რომ იდეა არა აქვს
და შედეგზე ვერ გადიან. ყველაფერი შენი ქმედება შედეგი უნდა მოგიტანო. შედეგი, ხა მე ყოველი სამხედროა, ჩემი ყველაფერი მოქმედება, ის კი არ არის პედაგოგი მე მაინც და მაინც შეტევაზე ვიდი, არა, შედეგს რა მომცემს, იქიდან უნდა გამოვიდე. ასევე მოქმედებაც შენი აღდის პროცესში, თურქმენ ურთიერთობის შედეგად, შვილები გაჩნენ, შენი მოქმედება როგორ უნდა იყოს, შედეგი მოგიტანოს, ის რა შეიძლება შენ გინდა მიაღწიო. მეორეა ის რომ ოჯახში იცით ხანდახან აი თქვენ შვილებისა და შენო თავობების რა თქმა უნდა უდიდესი საზოგადოება იზომება იმით როგორც ამენ ისინი პატივს მოხუცებულებს როგორ პატივში ყავთ მოხუცებულები ერთი თემა როცა იქ სხვა შეზღუდული საშუალებების ადამიანები არიან და მათაც კი ჭირდება დაუცილებლად მათ ორივე ერთად მოხუცებულები ანუ ესე გზნობიერი ჯგუფები სენსიტიური ჯგუფები უნდა შეზღუდულები და მოხუცებულები როგორ ექცევიან მათ მე არ გულისხმობ წავიყვანო და ჩავაბაროთ მაინც და მივიყვანოთ იქ მოხუცებულ სახლებში და დიდი ფული გადავიხადოთ როგორც ეხა დღეს არის ტენდენცია და ესე ჩასწოვით ეს არის კარგი გამოსავალი მეთვის არა მაგრამ რატო პასუხებენ შვილები ესე მშობლებს ცით საიდან ალბათ ყველა ვიცით ახლა ამდენჯერ უთხრამს ეს პატრი ამდენჯერ ვილაპარაკეთ ამ შესახებ რომ როცა ოჯახებში მარტივად ძალიან პრიმიტიულად მოდის ამ წვეტამის საკითხზე შულთა რაოდენობის დარეგულირებისა აკეთა მამას მოყევს აბორტები რომელიც და უცხო მშობლების სისხლში და საკუთარი შვილის სისხლში გასული ხელი იქ არ შეიძლება იყოს ღვთის მადლი იქაც შვილები მე რეპასუხებენ სიცივითავენ შვილებს დავიანო მშობლებს და მიდის ამ ოჯახის რღვევის პროცესი ვეღარ ეგუებიან ერთმანეთს ადამიანი არის ეგოისტი და არ ითვალისწინებს ოჯახში მეორე წევრის მესამე წევრის სურვილებს აცხადებენ მათ თავის იდეას, მაგრამ არ უნდა ახალგაზრდა ცხოვრობ მშობლებთან, იმიტომ რომ რაღაცა შეზღუდულები არა. უბრალოდ რაღაცა პასუხისგებლობა უნდა იყოს უფროსების წინაშე. ან უფროსები თვლიან, რომ დაიღალენ მათი ზრუნვით და კარგი იქნება თუ წავლენ და დაისვენებენ და აღარ იზრუნებენ შვილიშვილებს, მაგრამ ეს წყდება უკვე ესეთ მე მიკრო საზოგადოება, მიკრო ხელის სახელმწიფოა, მიკრო ერია. ოჯახი, სადაც რამოდენიმე თაობა ერთად იზრდება და ოჯახში ყალიბდება საზოგადო ცხოვრების პირველი გაკვეთილები. ბებია, ბაბუა, ახალგაზრდა მშობლები და შვილები და მათი შვილები შემდგომში. აი, ერთმანეთს ითვალისწინებენ, ერთმანეთს იმ ჩაკეტილ სივრცეში ურთიერთობისას და ეს სწორედ ის არის, რაც შემდგომში სახელმწიფო ურთიერთობისას გარეთ კარგად მშავდება ურთიერთ დაფასებით უფრო პატივის ზემოთ, იქნება თქვენ სახელმწიფო ორგანოებში იქნება თუ სამსახურებში იქნება თუ საზოგადო სივრცეებში. მე ვამბობ, რომ იდეა უნდა იყოს გაცნობიერება, რა არის იდეა ოჯახისა, მე ეს იდეა უნდა ღვთის კურთხევით იმართებოდეს, რომ ჩარევები ამაში ამდენი შვილი მინდა, იმდენი შვილი მინდა, ეს ყოველ შეუწყნარებელია და აი ამ წიაღთან მე შვილები ერთმანეთს ზრდიან, სითბო ყალიბდება, ურთიერთობა ყალიბდება. ამას ფსიქოლოგიტ ამტკიცებს, რომ რაღაც შენ ოჯახში ყველაფერი უფრო კარგად არის, ვიდრე მაგათ ერთ შვილიან, შორ შვილიანში და ასე შემდეგ. დღეს ქვეყანას ჩვენ საქართველოს ძალიან ჭირდება ეს ყველაფერი. მის ამ ოჯახის შიდა სხვა გზა არც არის. არც არის, არ არსებობს სხვა გზა. აი ოჯახის გარდა, აი სადმე მე ნუგეში უბრალოდ სად არის ფიზიკურად. აი ოჯახის იქი თუ აი დილას განწყობაზეც არის რა. აი სახლიდან როგორიც გახვალ, ზუსტად ის ეხარ ყველასთან და ყველაფერში რა. და ბოროტ მაიქაც შეაღწია, რომ აი ოჯახში, ოჯახიდან დილას ადამიანი გამოსვით გამწარებული, რომ ერთი 10 კაც კიდე ამწარებს. ხო, აი რატო არის ესე? ხო შეიძლება რომ ოჯახში მაინც ის იყოს, რომ სახში ზოგიერთ ადამიანს დარწმუნებულიო სამსახური რომ რჩება მისვლა ზუს. ეს არის საქართველოსზე მაქვს ლაპარაკი, წარმოიდგინეთ. აი ეგეთი რაღაცა მე არ ვიცი, როცა იცით აი ვამბობ, როცა ადამიანი ეგოისტია, მაქსიმუმად თავის იდეას, თავის სურვილებს კარნა, უნდა კარნახო შემოაქვს ეგოისტი და აი ძალით იჭერს ამ იდეას. არ ითვალისწინებს შენსაც. ან ყოველ შემთხვევაში შეიძლება გაითვალისწინოს 10-ში ერთხელ გაგებ 1% გაგითვალისწინოს. ეს არის კონფლიქტის მიზეზი. ოჯახი საზოგადოება სწორედ იმას ნიშნავს, ახლა ჩვენ თუ ხედავთ, არა თავზე უნდა მოგვახვინე რაღაცებია რა. თავისი გამოდიან ჭრელი დროშები და რაღაცე. ხო, იმიტომ რომ აი აქ სად არის ლიბერალიზმი, სად არის ეს თავისუფლება? აბსოლუტურად თავზე მოგახვიოს შენი. არა ვინარ იჭირო მაგათთან კაცო, უბრალოდ თვითონ უნდა თავზე მოგახვიან. აი ესე ეძახიან, სწორედ როიცი რა, აი შენ ჩაგრავ თორე მე ესე მინდა გავაკეთო მე. ხო, ოჯახში ესე ეგოიზმია ჩადებული შეგნით. ყველა რა არის მთავარი ოჯახში? სადაც არ არის მოთმინება, იქ არაფერი არ არის. ფუნდამენტი არის მოთმინება. მოთმინება მამების ამობენ იმას. ყველაზე დიდი მოწამეთა გვირგვინის იდგამე მოთმინე ადამიანები, ვინც მოთმინები და მორჩილები თითქოს ყველაფერს ამას. იდეა წინათაობისა, ბებიაბობის არის რომ მოთმინებით ემსახურებდნენ შვილებს, ეხლა მოთმინებით ზდიან შვილი შვილებს, აძლევენ მაგალითს ამისა, სწავლობენ ამისაგან, აჩვენებენ ხანდახან მათი უხეშინე გამოვლენების შემთხვევაშიც კი ითმენენ, აჩვენებენ როგორ უნდა მოითმინო, იმიტომ რომ და როცა შენ ხოლო შენსას
აყენებდა, არ გინდა სულ ისე გაითვალის წინო, ეს არის ეგოიზმის სწორედ. ეს ეგოიზმი მე გარეთ გამოდის, რა თქმა უნდა. როცა ოჯახში გაღიზიანებ და მე გარეთ გამოდის. მოთმინების კულტურა, მოთმინების ჩვევა არის გადამწყვეტი. არაფერი არ არსებობს მოთმინების გარეშე. არც მეგობრობა არ არსებობს მოთმინების გარეშე, არც ცოლქმრობა არ არსებობს, არც დედაშვილობა მამაში, არაფერი არ არსებობს მოთმინების გარეშე. დიდი წილი დღევანდელს განსაკუთრებით, როცა თუ ესეთი ურბანული კულტურა შემოიჭრა და ცაცაკე ეს ცხოვრების იდეა შემოიდა. ოჯახის ახალგაზრდები იმედიეთ ქმნიან ოჯახს და პირობა არის ის, რომ ჩვენ ცალკე უნდა ვიცხოვროთ. იქნებ კარგია იცხოვრე ჯერ თუ რამე პრობლემა გაგიჩნდა მე შეიძლება გადაწყვიტო, მაგრამ აგრა არა, იმ დიდ სახში წკი ვიწროთ გძნობენ თავს. პატრიარქის სიტყვა გამახსენდა, ზოგს დიდი გული აქვს და მის მთელი მსოფლიო ეტევა, ზოგს გულშიო მისიო ქვეყანა ეტევა და ზოგს ისე ვიწრო გული აქვს თავისთავის გადა არავინარია მის გულშიო. აი გული როგორი გაქვს? რა მხლა სიმცია შენ გულში სიყვარულისა, რომ შენი ოჯახის წევრი მაინც უნდა ჩატიო, შეიძლება იქნა შეძლო მაინც ხორება, აღარ ვიძახი გარეთ გამოხდე საქართველოს. აი პირველი ნაბიჯები იმისა მამაო, რომ აი სიტყვაზე აი დაფასება ჩვენ არ ვიცით, რომ დაფასება, აი ყველა თითქმის აი დიდი ადამიანებიც ისე გარდაიცვლებიან, რომ დაფასება არ არის. ხო და ანუ მე გული გწყდება ხოლმე, მაგრამ ნუ დაგწყდებათ გული, იმიტომ რომ ვიღაცის შეგნება იმ დონეზე არ დადის, როგორიც ესეც თქვენა, თქვენია და შეიძლება მალობა უთხრათ ღმერთს, რომ აი ისეთი არ ხართ. სიტყვაზე და გაგიმართლათ. რაღაცა თაობები მომო როიცლება. მე არ ვიცი მომავალი თაობა რაღაც იზამს არ ვიცი, მაგრამ ნენელა უფასურდება აი ყველაფერი აბსოლუტურად. აი ელემენტარული ადამიანის გარდაცვალებაც გაუფასურდა. იქ მიმსვლელი ხალხის რაოდენობა შეიცვალა. ცრემლიც დაშრა. აღარ არის ისეთი გაცილება, არც არაფერი. აი რატო უნდა შეიცვალოს? ხო თითქოს თან წინ მივდივართ მამო. ხო დაიხვეცა, ეხა ყველაფერია, ყველაფერს უფრო ადვილადგებულობ, ყველაფერი უფრო წინ არის, ხო? თითქოს სამყარო, მაგრამ ადამიანი ვერ დაიხვეცა, უკან წავიდა. ეხა ხმ სამწუხაროდ ეს არ ვიცი ეხლა რას დავაბრალოთ ეს. გძნობები მამა. მე ხო, მე მოდი პირის ყოვლისა მინდა გითხრათ, დაგითხრათ და გითხრათ რა აბსოლუტურად ადამიანის გძნობის გარეშე ცარელაა. ის ვერც იქნება ადამიანის გძნობის გარეშე, ეს მისი ატროფიული შემადგენელია. და ეს გძნობა არის ადამიანში, მე ესე ვთვლი, აი გულს რო ეტყვის ქართველი კაცი, გულის გულს რო ეტყვის, გძნობა ის არის, რაც ადამიანისთვის მუდმივი საწვავია. ახლა მე ეს ემოციაა განვიცი და მე მოწაი. წარმოვიდინოთ ტანკია, თვითფრინა, რომელსაც საწვავი არასხია, რა არის, ჯან? ჯარტია, მე ტიარია. აი ეს შინაგანი ემოცია შენი გძნობისა მუდმივად, აი სამშობლოს მოფიქრალ შემთხვევაში არ გაძლევს ძილის საშუალებას. როგორი რა გამოცდილება რო გაკლდეს, გამოცდილება გაკლდეს განათლებათან სფეროში, იმდენს არ დაგაძინებს, რომ გაპონინებს იმ სადუნა მიხვიდე შენ. აი რა უნდა გააკეთო სამშობლოსთვის? კონკრეტულ მომენტში თუ საერთოდ. ხო, ასევე სიყვარულში მჟღავდება, ხო, ამ შემთხვევაში მჟღავდება. სხვა შემთხვევაში ეს ემოცია სიძულვილში მჟღავდება. სიძულვილში არა ვინმეს მიმართ, არა, ცოდვის მიმართ, შენი სისუსტების მიმართ, შენი სილაჩრების მიმართ მჟღავდება და ეს შენი სიძულვილი ამ შელი საკუთარი თავის სილაჩრისა ისიც არ გაძინებს და ვიტყურა მეორე შემთხვევაში ეს არ მომიცევი. ვეტყვი იმ კაცს რა ბოლო-ბოლო ამას, ან ამტრიში მეშინდება და გავაკეთე ამას. ხო, სილაჩრე იმაში მჟღავდება, რომ ეხლა აი ამდენი ვაკეთე და ვინ რა დამიფასა. ესეც არ არის სწორის. თუ შენი იდეა და შენ ხვდები რომ შენი იდეა სწორია, შენ ჭირდება ეს შენი საქმე დღევანდელობას, მაგრამ დღევანდელობა ვერ აფასებს და მეორე თაობა დააფასებს, არა გაკუფლება შენ ამას შეწყვიტო და დაიწყო, არ ვიცი, სხვა საქმე, თუნდაც არ ვიცი, რაღაც სხვა საქმის კეთება დაიწყო. ის გამახსენდა პერსონაჟი დათო თუთაშიანა, რომ მე სხვა საქმის კეთება რო რეუბნება, ის ვერ აღარ რა უნდა მეკეთებინა, რო აღარ ვიცოდი, ფული შეგროვა დავიწყო. ხო, რეუბნება, ხო, დაფასე ფული შეგროვა, ხო. ხო და ხო, ახლა ეს ვიღაცა კაცმა იპოვა სტიმულატორი რაღაც ახალში დაიჭირა მისათვის, მაგრამ ჩვენთვის ქართველები ეს ვერ იქნება. არც ერთ დროს არ ყოფილა ქართველისათვის სტიმულატორი ფული და ქონების და ქონებში არაზოს არ კათოლიკაც იყოს შინაგანში ძალიან დღეს არ ჩება არისტოკრატად, იმიტომ რომ მისთვის ღირებულება არის არა რაღაცა ამოცემულობა, ნივთიერი ამოცემულობა, მაგრამ შინაგანი მატერიალური, ხო, მეორე ხარის, ხო, ხო, არა მატერიალური, ეს დილობა, კულტურა, განათლება, ეს შინაგანი დახვეწილობა, ეს არის კათოლიკაც, ეს ძველი ძველობა აქედან მოდის, სიძველი აქედან მოდის, ჩვენ უძველესი ხალხი ვართ, უძველესი ხალხი ვართ. ეხლა დღეს ახლა მოცა ეს ორი ჩვენთან ახლა ხდება კავკასიაში ამ ყველა პრობლემები ხდება ორი ქვეყანა ორი ახლა ერთმანეთსა. ნუ ეს შემოსული სამხრეთ კავკასიის ხალხთან ჩვენ ძვირ კავკასიელები ვართ, რომელთაც ოჯახის კულტურა, პატივისცემა უფროს უმცროსობისა, დაფასება მის მე არ ვამბობ მაინც და მაინც შეიძლება შენ 10-11 წიგნი წაკითხული ქონდეს, ეს არ ნიშნავს იმას. სუ სხვა არის
გაჩნია რა წიგს სიბძნე ხო რა თქმა უნდა ხო ახლა გაჩნია ასაკობრივი სიბძნე ისეთია რომ ვერნარი წიგში ვერ წაეკითხა ის გაძლევს უბრალოდ სამეცნიერო განათლებას კი ბატონო რაღაცაში და იმის საშუალებას ვიტრება ხო რა მე წაკითხული მაგ და ვიცი ეს ლექსია ვიცი ეს მოთხოვნა უბრალოდ მომო აი მაინც იცით რა არის აი ნაკითხი ადამიანისათვის ხო უფრო დასაფასებელია ადამიანი აი ადამიანს მე უფრო აფასებ აი რაც უფრო მეც კითხულობ იმ ადამიანების შექმნის, ღვთის შექმნის, რა თქმა უნდა, მეტად ფასეული ხდება სხვა ადამიანი. ანუ იქ, ანუ კითხვაზე კი არ არის იმას, ანუ შეგნებაზე არის, აი რასაც კითხვა, ეს სიტყვა სახარებას რომ წაიკითხავ, ხო, კარგად. მე როკო შეიგნებ, რომ ვა, ძვირფასია ადამიანი და მოდი ცუდად არ მოვექცე. აი ამ მომენტს გულისხმობ, мама ვა, თორე. შეიძლება სულა წაიკითხათ მოციქულეს, მაგრამ ადამიანი პირველი იყო მათთვის, ხო? სიტყვაზე. გასწავლი სხვა საშუალებაც არსებობს გარდა კითხვისა პირობიდან, ხა რა თქმა უნდა, დღეს ესეთი ადამიანი შეგნების აწევა და სამაგალითად. ყველაზე კარგად, ყველაზე კარგად, შენ ლოცვაში და ტაძარში დგომისას შენი ანგელოზე გასწავლია. იმაზე კარგი სიბზნითი განსწავლა ლაკონური ფორმით არ არსებობს. აი ეთყობა რომელიც ადამიანი რომელიც სულეთან დაზიარებია გააგებს პირს და იტყვის ორ სიტყვას და ბიჭო ეს რა თქვა კაცმა ხო რაღაც ანუ ვიღაცა ლაპარაკობს დაულაპარაკობს გაუთავებლად და ხედავ წაწყალა და ვერაფერი ვერ გაი ვერაფერი ვერ გაიგე წახვედი რაც რაღაც მოხვედი აი ამ სიბზნეზე ვლაპარაკობ ხარო ეგნოდე ბრიანჩენი ამობდა вот პავლემოცკული ამას ახლა აშურს წავიდა რომ ყველაფერი ყველაფერი დასაშვებია ჩემს მაგრამ არა ყველაფერი სასარგებლო არ არის ჩემს ხო მეგნი ბრიანჩენი ამბობდა ყველა წიგნი შეიძლება წაიკითხო და მაგრამ ყველა წიგნი სასარგებლოს ვერ მიიღებ ხო გააჩნია რა წეს კითხულობ კაცო ახლა ხო და არ ვიცი ხო არ არის ბევრი საჭირო ამბობ დღეს იმდენი თუმცა ადამიანმა რომ რაღაცა ნებისმიერ მინიმუმ წარმოადგენა ქონდეს 20000 წიგნი წაიკითხოს რომ ყველაფერი წარმოადგენა ქონდეს ზედაპირული მაინც ადამიანი თავის ხორებაში ვერანდ ვერ წაიკითხავს 5000 წელზე მე ვერ წაიკითხავს. ამიტომ აქ ნეგამდინარე შენ არ ჩემი წინაშე ნიქა რა წავეკითხო? რომელი ერთი ავარჩია, ხო? ნუ ახლა კიდევ ეძახი მაგალ ინტელექტუალური და ბალინტიალური კაცი რაღაც სხვა მუშაობს, სხვა სამუშაოებია, ზოგს აკამი დროკი, ნუ ნაკლები დრო აქვს. მე ვიჩევ ჩემსაც, ვაწყო პრიორიტეტულად, ხო? ძალიან მაკლია სიმართლე გითხრათ ახლა აი რაღაცების წაკითხვა იქ ჩემი საერო ცხოვრებიდან, მაგრამ ვერ ამნახე უფრო დიდი პოეზია ვიდრე ფსალმუნებია. ვერანაირი პოეზია ვერ შეიძლება ფსალმუნებს. მიყვარს პოეზია და მაკლია პოეზია. მოდივარ, იმიტომ რომ ნაკლები უკვე ნაკლები შეხება მაგს, მაგრამ როცა აი არჩევანი მიხდება, ხანდახან გადმოვიღებ ხოლმე წიგ წავიკითხავ მეთოლექს, სამლექს და რაღაც შინაგანს დავიკმაყოფილე, მაგრამ რომ მივდივარ ფსალმუნთან, სულ სხვა პოეზია ღაღადებს ის. ასეთია სახარებაც, თქო უნდა ნებისმიერი წიგნი, რაც კი შეიძლება წაიკითხო ადამიანმა, იქიდან ამოდის და თუმცა ჩვენ ევროპული კულტურის ხალხია, დამისახელეთ ევროპულ კულტურაში რამე ისე დროებით სახარებიდან დარიღებს სათავეს მუსიკალური ფონეტიკა გაგნება და სამხედროება ვერ შეუძლებელია გაცეს ევროპული კაცის სახარებას შეუძლებელია გაცეს თელი ხელოვნება კანონიკაცა თლიან აზრო მენტალური აზროვნება გამზეა ამიტომ რა ვიცი მე მაგალითად ვამბობდი თან ახლა თუ შეზღუდული რუკა იკითხეთ რა შეიძლება მეტი სახარება იკითხე მეტი ბიბლია ფსალმუნები ლოცვა შეიყავით ახლა მე არ ვიცახი ლოცვა დადგეთ არა აი ამ ურთიერთები ეს გაძლევს ფილოსოფიული განვითარების მაღალ ხარისხსაც, ინტელექტსაც ამინტარებს და შენ სულებს გაძლევს. გაგება, мамо, აი გაგება არ შეუძლიათ. აი მეორე ადამიანი თქმარიობა შესვლა არ შეუძლიათ. აი ზახში რა ხდება ხოლმე, რომ აი სადაც დამითმია რაღაცა ის ხო, მიფიქრია რომ აუ მე ალბათ რა უჭირს, შეიძლება ან რო აი შეიძლება ოჯახში რაღაც განერულდა, მოდი რა დაუთო და მაგარი მოგებული ხარ. ეს ეზარებათ, იმიტომ რომ ჩხუბი უფრო ადვილია 20 იმას მეაყრის შენსაც რაღაცა და ამ დროს რო იფიქრო რა, ალბათ როგორ ჭირდება ან აი იქნებ ესე რო განერვიულდა, რა უჭირს ან აი რო დააშავა ეს. აი ეს არ გვინდა, აი თანა დგომა, თანა ზიარება, თანა გზნობა არ გვინდა იმ ადამიანის და მაგიტომა რო ადვილია რო აწყენინებ ეგრევე, მიდი რა ეტყვი და ვсё უკვე მად მორჩა. აი ამ შემთხვევაში მომო, აი აქ როგორ ვიხოთ თანა ზიარნი მეორე ადამიანს, იმიტომ რომ სადაც მოვიგეთ და მოვიგე მე თუნდაც, ხო სულ ყოველთვის გავითვალისწინე იმ ადამიანის მდგომარეობა და მომიგია. სიბძნე, რა თქმა უნდა, მეგარი სწორედ ის სიბძნე, რასაც გასწავლის ეკლესიას, სახარება. ამ სიბძნეს ეს შენ 1000 ჯერო წაიკითხო. აი ფორმულის სახით შეიძლება ქონდეს, მაგრამ აი ვერც ერთხელ ვერ განახორციელო რეალურად. ამიტომ ეს ეკლესიური ადამიანისთვისებაა და თუ ეს ეკლესიური ადამიანი პატარ ეკლესიაში ძიზდება, სადაც ოჯახი ქვია და იქ აი მუთენ მიმართება. მე მამებმა მასწავლეს მე ხა ეგეთი ისა რომ სასულიერო თქვენ ეს ეთვისებები თქვენ ამ ოჯახში ყალიბდება. პატარა კი ამობს ადამიანი აღზდას ოჯახში იღებს და განათლებას საერო ინსტიტუტებში გარეთ, ხო? ეს აღზდის თემაა. ეხლა როცა ადამიანი
ქართულ კაცი ამბობს რომ ჩეულება ჯურზე უმკეცესია, ხო? ჩეულებაში, ჩეულებაში რა გადადის? ქმედება რომელიც ბრეულდება მრავალჯერადად, ის ჩევაში გადადის. და როცა მრავალშვინიანი ოჯახია, როცა ცოლქმარი ერთად ურთიერთობას აი ამ ფორმით იქ იცავენ ყველაფერს ამას და ამ ბავშვს ურთიერთობა აქვს, რომ ით მე შენ უფროსი ხარ, მოითმენე შენ პატარა ხარ, უნდა დაუჯერო. ეს ყველაფერი ჩევაში გადადის და მუდმივად მოქმედებს. არ ჭირდება მას რაღაცა ჯიბიდან ამოღება, ბლოკონ ჩახედ, ახლა ესე გავაკეთო თუ არ გავაკეთო. ის კარნახობს შენ სიბზნეს, რომ ახლა ეს ყველაზე კარგია დათმობით, მუთმინებით და მერე. მე ჩემზე ამობენ, ახლა ფიცხი კაცი არის მამა დავითიო და ესეთი მამა. ხო. ხა არ თმობა მართლა? ვიყავ. ახასასაკი ახასაკი აი ესე მომო ასაკთან ერთად რატო რბილდება ადამიანი მაგასაც კითხავს. აი ესეც სიბრძნეა, ესეც სიბრძნეა. წეხა მკითხეთ რომელი ასაკი ჯობიაო. აი გურსფელად გეუბნებით რომ არაფერს გავცვლი ამ ასაკში. აი ხა დღეს არ გამეცვლება არაფერში. არც ეს ასაკში არ გავცვლი. მამო აი რა შეიძლება 10 წელს მერ კიდე უფრო თქვა. გულჩვილი ხდები, აი ხა უფრო მეტი შემილია ვიტირო ვიდრე 17 წლისამდე. აი რატო ხდება? აი ასაკს მოსდევს ეს ანუ სხვა ადამიანს სიტყვაზე ვამბობ ხო ხდები? თან თანაგზნობა გაგება, აი ხა აი რაც ადრე ჩემ გულთან ვერ მოდიოდა, ეხა უფრო უფრო გძნობ ხო? ანუ ანუ გაფაქიზდით, გძნობია. ხო და რატო ხდება ისაც უფრო ასაკში შედის ადამიანი რბილდება. ხო, რბილდება. ესეთი ნიშანი აქვს პატრიარქსაც. ესეთი იყო, ესე გვასწავლა პატრიარქმა თავისი მოთმინ მე საოცარი ადამიანია. ყოველ შეხვედრაზე იმდენამდე ვისწავლე მისგან რომ არ ვიცი ალბათ მთელი ცხოვრება ეტაპია ჩემ ცხოვრებისა და ესეც ხედავ რომ როგორი ეს თიელი ეს კაცი ხო არ პატრიარქი ხო თავის სიცხია ხო ესე მოხევე კაცია ხო თავისთავად და როგორი მოთმინებითი დახვეწილობით მაღალი ინტელექტუალობით და ინტელიგენტურობით მივიდა შედეგზე რომ დღეს პატრიარქის სიყვარული არის უდიდესი სიყვარულის გამოხატულება ხო უდიდესი გძნობიერობის გამოხატულება რამდენი შეგენიშნიათ ცრემლი მის თვალზე რამდენი ტკივილიანი სახე ან და ტკივილიან მამისა რომელსაც გულია ტკივა არა მარტო ვიღაც მიმა ზოგადად შვილებისგან ამ ხედავს ამას ან ხედავს რა ხვედრი აქვს ადამიანს რომელიც არ წამს რასაც ამბობს რაღაც აუქს და ცუც ეს მისი მე თვლი რომ გაფაქიზი ადამიანი აი რასაც გზნობა გამოხატავს ეს გულჩულობას არ ნიშნავს გულჩულობა ცოტა შეიძლება ესეთი არ მე თვლი რომ ფაქიზი გზნობით ფაქიზი ადამიანი ძალიან კარგია და ესეც უნდა იყოს იმ სიუხეშეს რასაც დღეს ცხოვრება გვთავაზობს ეს ურბანული კულტურა გაუხეშებული გამკაცრებული არავის ცრემლების არჯერა, გზნობა, გამოხატული გზნობა, რაღაც ითვლება დაბალ კულტურად, ხო, რაღაცას ეს არ არის, ეს ჩვენი არ არის, ჩვენი ქრისტიანული არ არის ესა. უნდა გამოიხატოს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თავშეკავებით არ არის აუცილებელი, რომ ხოს აღტკინებით როცა გაგიხარდება, არც ის რა რაღაც სახეს იხოკდე, ეს არ არის. უბრალოდ ეს ემოცია შენში უნდა იყოს. თანაგზნობისი სიხარულის მიმართაც და ტკივილიანი მიმართაც. ადამიანთან უნდა გონდეს ეს გზნობა თანაგზნობით. იქ და ბოლო კითხვა მამო ერთ-ერთი იმიტომ რომ ისა რა ქვია დრო იწურება ჩემ და სამწუხაროდ და მამო როგორ უნდა გადაიტანონ და გაუზრუნ ღირსეულად იმიტომ რომ ფაქტია რომ მოდი შევთანხმდეთ იმაზე რომ არავის არ დაგაფასებენ აქ და არავის არ დაგიგებენ ფიანდაზებს აი პირიქით ძალიან ცუდად შეიძლება მოგექცნენ რაც უფრო კარგები იქნებით ბოროტი ეცდება რომ თქვენს წინაშე ყველა აღწრას აი შეიძლება საკუთარი შვილი დაგიპირისპირდეთ და გატკინოთ გული და რა თქმა უნდა ვინცაც იცნობდა ვინ თქვენიანია მისგან გტკიოთ აბა უცხო როგორ გატკეს ისე რომ გაგყვეს და რაღაცა ლაქადატოს თქვენ გულში ამ შემთხვევაში მამო როგორ გადაიტანონ ამ და აი ყველაზე რთული კითხვა იმიტომ რომ გულისკენას მოდი შევთანხმდეთ რომ ვერავინ ვერ გაექცევა. აი ეს არ გეტკინება, მე პატარაზე დადის და სხვა რაღაცა მაინც გეტკინება, არ არსებობს რა. ამას ვერ გაექცევი რა. თან ქრისტიანები გზნობიარენი არიან საქართველოსში დაბადებული ადამიანები და რა ქნა. ადვილად ხდებათ ხოლმე მამა ყველაფერი გულზე. იცით ასე თქვენ ამბობთ გაძლება ატანა სულიერი ძალა ჭირდება ადამიანს, სულიერი ძალა ჭირდება, მაგა ჭირდება სულიერი ძალა. მოდი თქვა არ არის არაფერი და არავინ უფრო ძლიერი ვიდრე მართალი ადამიანი. თუ შენ შენ ქმედებაში, მე ჩემთან გამო, თუ შენ შენ ქმედებაში, ხალ მართალი იმ კონკრეტულ ქცევაში. გააკეთე ეს, იმიტომ რომ აი მაგალითად შენი შვილისთვის, ანუ მე დიმე ჭირდება, ან დატოქსე მაგალითად პირობითად, ან არ გავუკეთე უარი ხარი. თუ შენ მართალი ხარ, იმაში, მაშინ ეს ადვილად გადაგაქვს. იმიტომ რომ იქიდან შეიძლება გაგლანძო რატო არ მომეცი, რატო არ გამაიკეთე ეს რაღაც რაღაც, მაგრამ შენ იცი ეს რომ ის მისთვის გააკეთე. ამიტომ უნდა იყო მართალი. თუ შენ მართალი ხარ, გადაგაქ ადვილა. თუ შენ მართალი არ ხარ და რაღაცა კონკურენციის გამო გააკეთე ესა, ან რაღაცა ანგარების გამო გააკეთე, მე იქიდან უკინა რომ არიღებ იმას, მე ბრაზდები თორე თუ უშურველად გასცემ, ჩემოგიოდი. თუ შენ არ ელოდები იქიდან სიყვარულს ერთ-ერთი სახე ხო გამოვლინებას, თუ შენ
იქიდან არ გინდა რომ უკან დაგი არ ითხო უკან ამ ყველაფერს ამას უკვე შინაგანი შენი მდგომარეობა არის ძალიან მშვიდა გაწონასწორებული მოგეცინე შვილო მშვიდობა შეგარგოს მერთმა არ ვითხო შეგან უკან არაფერს არც იქიდან ველოდები არაფერს და თავარია მორჩა და შენ იმასაც კი შენ მზად კიდეც უნდა იყოს მზად იმისათვის რომ ამისთვის შენ ვიღაცამ ტაში თან დაგიკრას მადლობა სარ გითხავს და შეიძლება აუგიც გითხავს მაგრამ იყავი მართალ თუ მართალი ხარ ძლიერი ხარ ეს გადა ეს ნებისმიერ ადამიანს ეს გადაატანებს მე პირადად ვიცი რომ მართალია მაშინ არ ძლიერი როცა არ ვარ გურცფელი რაღაცაში არა თუნდაც გაცემაში არა მე ვხვდები რომ იქიდან უკვე უკუგებაც ისეთია რომ მე მტკივა იმიტომ არ ვიყავი მართალი ყველაფერში იყავი მართალი მართალი უფალთა მართალი შენ ქცეულში და ადვილად გადადის დიახ და მამო ასაკში მაინც ფიქრდები და რაღაცებს იმაშია რაც უფრო ადამიანი გარდაცვალებას უახლოვდება და აი ამ ქვეყნიდან გასვლას ხო მით უფრო მეტად ბევრი რაღაცა გწყინს ბევრ ამაზე გწყდება გული და ასე შემდეგ და რატო ხდება ხოლმე ეს იმიტომ რომ რაღაცნაირად აი 17 წელს მაგალითად დარდოფ იმას იმდენად არ დარდოფ როცა 60 ის ხარ ხო აი ამ შემთხვევაში უფრო სხვა რაღაცა ხდება ფასეული ღირებული ეხა 17 წელს ვიღაცა ფიქრობს აუ მოდი ახსავო შენ რაღაცა და ეხა დღეს 60 ის რო ხარ სულ არ გაინტერესებს რა აი თავარია რომ ვიღაცა რომ შემოვა, კარსო შემოაგებ, შვილი ძალი თუ ვინც იქნება, კარგად მოგესალმოს და იმის დაღარ გაინტერესებს არაფერი. აი ესე რომ გაუთხილით, აი ასაკომნებს აუცილებლად, თორე მე გავიარე. ჩვენც დაუბერდები. მე გავიარე, გასაკი, მე ვიცი, ბევრი მიშენებია და დღეს ფასია დაკარგული ყველაფერს ამათო, მამო რა ზორ დავახარჯე რა მატროს ახსნები დავახარჯე. ჩემთვის იმიტომ მამო, ისაც შევიძინე, რაც გავიდა, რა ჩემგან ის წლები და დღეთი ჩვენ ყველა ძირფადი ჩემი ასაკი ეღება ნაგას და თუ ვიღაცა კარ შემომიღებს თავშად და ამ ჩემ ნაღვას რასაც მას მისთვის მინდა და უტოებ და არ დააპან მე უხეშად მომმართოს ან არ დააფასებს ამას იცი გული დამწყდება იმაზე კი რომ მე რა დამაფასა მე ის დამწყდება გული რომ მას არა აქვს ის რომ უნდა კონდეს ამაზე დამწყდება გული და იმაზე კი არ ვიფიქრობ რომ შენ ეხა ჩემთან თუ მაწყენი არა კიდე უფრო ვიმუშავებ რომ იმან გაიგოს რომ თუ რამხელა რაღაცა რჩება მას და რომ დააფასოს ის თავის თავში დააფასოს თორე მე სულ ვემონები ხოლმე რომ მე შეიძლება შეურაცხყოფას ვერ მომაყენებ იმიტომ რომ მე იმდენად მივაყენე ჩემთან შეურაცხყოფი იმდენჯერ და ისე ღრმად რომ შენ იმასე ვეღარ შემომაყენებ აი იმიტომ ვეღარ მაყენებ მე შეურაცხყოფას იმიტომ რომ ჩემ თავის ბევრი მე მიყენებია რა უნდა მოატკინონ ეხლა რაღაც ან რა ვიცით გამახსენ რა უნდა წამართვან რაც აღარაფერია ესეთი უნდა გათავისუფლდე თავისუფალი უნდა იყოს კაცი დიახ ძალიან დიდი მადლობა მო საწუხაროდ დრო ამოიწურა ჩვენი და რა ძალიან მაგარი სიტყვები თქვით ბოლოს და მართლა რომ აი ხშირ შემთხვევაში ყველაზე დიდი შეურაცხყოფა იმ ადამიანებს ისაი რომ ვიღაცას გააჩენენ ვიღაცას გვერდზე დაიყენებენ და ის ადამიანები არ გაამართლებენ და იტყვი რა რომ მართლა მე ჩემ თავს მივაყენე შეურაცხყოფა იმიტომ რომ შენ ვერ გაგზარდე და ერთ შემთხვევა ის არის რომ ჩვენ ხშირად ხოლმე შვილებს იქ დაჩებს რაღაცებს უშენებთ არა შიგნიდან ააშენეთ ის შვილები იქნებიან, მეგობრები იქნებიან თუ მეზობლები თუ ვინც არ უნდა იყოს. შიგნიდან გაამდიდრეთ ისე რომ მე თქვენი ფასი ისწავლონ, იმის ფასი ისწავლონ, აუმაღლეთ ინტელექტი, ადამიანური გზნობები აუმაღლეთ და ეს უფრო წინ დაგხვდებათ ვიდრე ის დაჩები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ამას აუცილებლად მე გულს გატკენ ის ადამიანი, ვინც მატერიალურად ვისაც გაზდით რა. ბედნიერებას გისურვებთ, არავის არ აწყენინოთ, ის დიდი იქნება თუ პატარა მნიშვნელობა არ აქვს და თავარია გაუგოთ. ერთმანეთს მე გახსნით გიორგი დარასელი мама დავით ლონდარიძე იყო რომელიც აი ჩემც არის აი ძალიან დიდ პატივს ხნეთ мамаო და უდიდესი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად მე გახდით გიორგი დარასელია ფონდი ერთობა ისეთ შეგიძლიათ მოიწონო და იქ იდება ეს გადაცემები აუცილებლად Facebook-ზე კარგად ზანდებოდით გემშვიდობებით და დროებით